კვირა 14 სექტემბერი. Დილით პირველ რიგში კომპიუტერს ვრთავდა იმეილს ვამოწმა. მუსაფურის შეტყობინებაა, ისლამურ ენციკლოპედიაში სასწრაფოდ უნდა გადავაგზავნოს სტატია, რომელიც ნახევარი წლის წინათ შემიკვეთეს. დიდი ისლამური ენციკლოპედიის მრავალტომეული თეირანში ირანის ისლამური რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის პატრონტაჟით გამოდის და მის შექმნაში მსოფლიოს საუკეთესო ისლამოლოგები, ირანისტები და არაბისტები მონაწილეობენ. ამ პროექტში ერთი სტატიის ავტორობაც კი უდიდესი პატივია და რა გასაკვირია, რომ ძალიან გამიხარდა, როცა თანამშრომლობა შემომთავაზეს. ამჯერად სტატია შარვალი უნდა გავაგზავნო. თითქმის დასრულებული მაქვს. Მაგრამ კიდევ რაღაცას ვამოწმებ და ამიტომ მუსაფურს ვწერო, ცოტა ხანს უნდა მაცალონ და მერე მარტო შარვალს კი არა, თუ მოუნდებათ პერანგსაც გავუგზავნი. მუსაფურთან ასეთი შეხუმრების უფლება მაქვს. ის ჩემი სტუდენტობის მეგობარია და თეირანის უნივერსიტეტში ერთად ვსწავლობდით ღვთისმეტყველების ფაკულტეტის ასპირანტურაში. ახლა ომი რომ დაიწყო, ის და მისი მშვენიერი მეუღლე ნეგარი ყოველდღე მირეკავდნენ და მემუდარებოდნენ. მაქსი გიჟეს თავი არ შეაკლა, ცოლშვილს ხელი მოჰკიდა და სასწრაფოდ ჩამოდიო. ცხადი არსად წამსვლელი არ ვიყავი. მუსაფურისა და ჩემი მეგობრების ზარები მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან ამ შეგნებას კიდევ უფრო მიმძაფრებდა. ჩემმა მეორე სპარსელმა მეგობარმა მელიგერა ნაციონალისტი შემარქვა. რადიო თავისუფლების სპარსული განყოფილების მიერ მოწყობილი იმ დებატებისათვის უსმენია, სადაც მე, ერთი რუსი ირანისტი, ვინმე საფაროვი და კემბრიჯის უნივერსიტეტის წარმოშობით სპარსელი პროფესორი მონაწილეობდით. რა უქენი იმ საწყალ რუსს, არ შეგეცოდაო, მეკითხებოდა ხუმრობით და იქვე სერიოზულად შევნიშნე. საფაროვი რუსი არაა, მაგას ეროვნება არ გააჩნია მეთქი. მართალია, პატრიარქი ქადაგებისას ბრძანებდა, განსაკუთრებით მძიმეა ის, რომ დღეს მართლმადიდებელი რუსეთი ებრძვის მართლმადიდებელ საქართველოს და თანაც პირველადო, მაგრამ ქართველებმა ხომ ვიცით, რომ ეს ომი არც პირველი ყოფილა და არც სამწუხაროდ უკანასკნელი იქნება. რაც ამ 200 წლის განმავლობაში მართლმადიდებელმა რუსეთმა საქართველოს და თუნდაც ქართულ ეკლესიას გაუკეთა, ის არც ერთ მუსლიმ დამპყრობელს ყველაზე ბოროტ ფიქრებშიც კი აზრადაც არ მოუვიდოდა. ორშაბათით 15 სექტემბერი. დილით ნაირამ ეხმიანება, მზეომ დამირეკა, გიორგის ვერ ვუკავშირდები და იქნებ გადასცე დღეს ვახუშტის 40-ია და დიდუბეში მოვიდესო. ვახუშტი კოტეტიშვილი 7 აგვისტოს რუსეთ საქართველოს ომის დაწყებისას გარდაიცვალა. დასაფლავება კი ზუსტად იმ დღეს იყო, როცა პარლამენტის წინ გაუგებარი მიტინგი დანიშნეს და ხალხს დამარცხება, საკუთარი ეზოკარისა და მამულის გაჩანაგება აზეიმეს. ქაშვეთიდან ცხედარი რომ გამოვასვენეს, სწორედ მაშინ იჭექა მერაბ სეფაშვილმა: ჩემი ხატია სამშობლო, სახატე მთელი ქვეყანა. თითქოს არ შეიძლებოდა 5 წუთით მაინც მოეცადოთ და პატივი მიეგოთ კაცისათვის, რომლის თავზეც გადაიარა მისი სამშობლოს უკანასკნელი 70 წლის ალმა ბედის წერამ, რომელმაც მთელი ეპოქა შექმნა ქართულ ლიტერატურაში და როგორც ხდება ხოლმე, მაინც შესაბამისად დაუფასებელი წავიდა. სიზმრად, ჩემს უფროს მეგობარს ერთი წლის წინათ გარდაცვლილ ბრწყინვალე რუს არაბისტს მაქსიმ კიკწევს ვხედავ. თან რაღაცას ფსაყვედურობს და თან მიღიმის. მე და მაქსიმი სიცოცხლეში ერთმანეთს არაბულად ვესაუბრებოდით. აქ კი სიზმარში რუსულად მელაპარაკება და მეც რუსულად ვეუბნები, რომ წავიდეს, რომ ახლა უკვე აღარ შეიძლება ქართველისა და რუსის მეგობრობა, რადგან მისმა დიდმა ქვეყანამ ჩემი პატარა გორი დამიბომბა და თან ვტირი ღაპაღუპით ფცვივა ცრემლები. არ ვიცი იმის გამო, რომ ჩემი გორი დაბომბეს, თუ არ ვიცი იმიტომ, რომ ვერ ხვდები, როგორ შეიძლება ასევე ჩემი კეთილი ნათელი მაქსიმი იყოს ოკუპანტი. სამშაბათი 16 სექტემბერი. დღეს დილით კავკასიურ სახლში გავრბივარ. გუშინ ვერ წავედი იქ და უკვე რაღაც უკმარობის გრძნობა მაქვს. კავკასიური სახლი ჩემთვის მხოლოდ სამსახური არაა, ეს ის მცირე სივრცეა, სადაც ჯერ კიდევ შემიძლია სუნთქვა ამ დახუთულ ქვეყანაში. თან დღეს განსაკუთრებული დღეა. ვახუშტის 40-ზე გუშინ ნაირა დამპირდა, რომ თავის ახალ რომანს მომიტანს და წამაკითხებს. ერთი სული მაქვს, როდის მივალ და წიგს ჩავუჯდები. თანაც კავკასიურში საზოგადოებრივი საბჭოს ჩამოყალიბებას აპირებენ და ამბავი ძალიან მაინტერესებს. საზოგადოებრივი საბჭო ჩვენი ინტელიგენციის საუკეთესო წარმომადგენლებისგან დაკომპლექტდება და პერიოდულად სავარაუდოდ კვირაში ერთხელ იმსჯელებს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე. ასეთი რამ დღეს ჰაერივით აუცილებელია, რადგან ჩვენს მასმედიას ერთი უცნაური ცნება ბოლოხანს განსაკუთრებით მოეძალა. ჰერმეტულად დაგმანული ყუთივით გახდა, სადაც ადამიანის ხმა, ჩვეულებრივი ადამიანების ფიქრი და ნააზრევი ვეღარ აღწევს. ჟურნალისტებს ამოჩემებული ჰყავთ რამდენიმე ძირითადად სრულიად უღიმ ღამო რესპონდენტი და ყველაფერზე ეს ადამიანები ლაპარაკობენ. არადა ხალხი, ვისაც ნამდვილად ჭკუა მოეკითხება, ჩვენს მედიაში ლამის პერსონა ნონ გრატებად არიან გამოცხადებულნი. ოთხშაბათი 17 სექტემბერი. დილით უნივერსიტეტში მივდივარ. თითქმის მთელი ზაფხული ასისტენტ პროფესორების შესარჩევი კონკურსის კომისიაში ვმუშაობდი და ახლა როგორც იქნა, ბოლოს ხდომა გვაქვს. მე ირანისტიკის ქვეკომისიაში ვიყავი, მაგრამ მერე თითქმის ყველა დარგის კონკურსანტის გაცნობა მომიწია. ყველაზე მძიმე შთაბეჭდილება ქართული ლიტერატურისა და საქართველოს
ბოლოს ისტორიის სპეციალისტებმა დატოვეს და შემთხვევით ისულაც არიყო, რომ ბოლოს ყველაზე მეტი საჩივარი სწორედ ამ დარგებიდან შემოვიდა. ვერ გეტყვით, რომ დიდად სასიამოვნო იყო კომისიაში მუშაობა. სამომავლოდ ალბათ ასეთ საქმეს სათოფეზე აღარ გავეკარები. საქმე ისაა, რომ კონკრეტულად შენ ვიღაც უფრო ღირსეულად მიგაჩნია, მთელი გულით თანაუგრძნობ, მაგრამ კომისიის უმრავლესობა უპირატესობას მეორე სხვა კონკურსანტს ანიჭებს და შენ საბოლოოდ იძულებული ხარ უმრავლესობის ნებას დაემორჩილო. Მობილური მირეკავს, რუსთავი ორის ჟურნალისტია და კომენტარის ჩასაწერად მოსვლას ფთხოვს ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტის შესახებ. ვთანხმდებით, რომ ცოტა ხანში მოვა და 9-საათიანი კურიერისათვის ჩამწერენ. არ მიყვარს ტელევიზიით გამოსვლა, ისეთ დისკომფორტს მიქმნის კამერასთან მუშაობა, რომ მირჩევია საერთოდ ახლოს არავინ გავიკარო, მაგრამ ადამიანს თხოვნაზე უარს ვერ ვეუბნები. ჩვენთან ხომ თანაც სრულიად უსასყიდლოდ გამუშავებენ. აქეთ დადექი, აქეთ წამოდი, წიგნი ხელში აიღე და გადაშალე, კომენტარი თავისთავად. მაგრამ ახლა მე თვითონ მინდა გამოსვლა, იმიტომ რომ რუსეთ-საქართველოს ომის თაობაზე ირანის მთავრობისა და საზოგადოების რეაქცია ვიცი და მინდა რაღაცნაირად ამ ხალხს ჩვენი ხმაც მივაწვდინო. კომენტარში ვამბობ, რომ სასიამოვნოა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის ჩამოსვლა ჩვენს ქვეყანაში, რადგან ქართველებს კარგად გვახსოვს, რომ 1991 წელს ირანის ისლამური რესპუბლიკა იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელმაც აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა და ეროვნული სუვერენიტეტი და მას შემდეგ ყველა საერთაშორისო დონეზე მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ბოლოხან საქართველოს რუსეთის ომთან დაკავშირებით ირანის სხვადასხვა წრეებში ჩვენს ქვეყანასთან მიმართებით მრავალი ეჭვი გაჩნდა და ახლა სასიამოვნოა, რომ ამ ქვეყნის საგარეო უწყების პირველი პირი ვითარებას ადგილზე უშუალოდ გაეცნობა. ჟურნალისტი მისვამს პროვოკაციულ კითხვას. როგორ ფიქრობთ, გამოიყენებს თუ არა ამერიკა ჩვენს ტერიტორიას ირანზე თავდასხმის დროს? და მე, როგორცა ჩანს, სრულიად არაპოპულარულ, თუმცა გულწრფელ პასუხს ვაძლევ. იცით რა, ამ საკითხზე კონკრეტული გადაწყვეტილება პოლიტიკოსებმა უნდა მიიღონ, მაგრამ ჩემი აზრით საბედისწერო შეცდომა იქნებოდა ირანთან საქართველოს რაიმე სახის დაპირისპირება. რაც შეეხება ქართულ საზოგადოებას, ქართველ ხალხს, რომლის ერთი წარმომადგენელიც მეცა ვარ, ჩვენ არავისთან და მით უმეტეს ჩვენს უახლოეს მეზობლებთან არ აქვს არანაირი გაუგებრობა და ვგმობთ არამხოლოდ ომს, არამედ ყველანაირ აგრესიას. ჟურნალისტი მიდის, ახლობლებს ვაფრთხილებ, რომ დღევანდელი 9-საათიანი კურიერი მოისმინონ. საღამოს ტელევიზორთან ჯდები და საქმეში ხარ, ჩემს კომენტარს საერთოდ არ უჩვენებენ. აი ასეთი ჟურნალისტიკაა დღეს ამ ქვეყანაში. ჯერ მოვლენ, მიწიდან ამოგთხრიან, ხოლო მერე თუ ზუსტად ისე არ იჭიკჭიკებ, რაც მათ დამკვეთებს სჭირდებათ, შენს თქვამს საერთოდაც აღარ გადასცემენ. თანაც ელემენტარულად ბოდიშსაც არავინ მოგიხდის, რომ შეგაწუხეს, კომენტარის ჩაწერისას გაგაწვალეს და დრო დაგაკარგვინეს. სამაგიეროდ ეკრანიდან გვესმის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის აღტაცებული განმარტება, რომ ირანელი მაღალჩინოსნის ვიზიტი ადასტურებს იმას, რომ ისლამური რესპუბლიკა ჩვენ მხარს უპირობოდ გვიჭერს. მზად ხარ ამის გაგონებაზე ბაშიაჩუკის თათარივით წამოიძახო, ისემც კარგი დაგემართოს. თუ ეგრე გგონია, გეგონოს, მაგრამ ხალხ სიმართლე უთხარით, თუნდაც ძალზე მწარე იყოს ეს სიმართლე. მათ შორის ირანთან დაკავშირებულ გეგმაზე ცილაპარაკეთ და თუ მართლა რაღაცას აპირებთ, ის მაინც გაიგეთ, ამ ქვეყნის მცხოვრებთ. ქართველებს, საქართველოს მოქალაქეებს მოსწონთ თუ არა ეგ თქვენი გეგმები. ხუთშაბათი, 18 სექტემბერი. კავკასიურში ჩემს ოთახში კი არა, ბუღალტერიაში ვიღაც კაცი მირეკავს. ეტყობა უცხოელია, ქართულად აქცენტით ლაპარაკობსო, მეუბნება ნატო. პასუხობდა მართლაც უცნობის ხმა. გამარჯობა ბატონო გიორგი, მე ისმაილოვი ვარ, აქაური აზერბაიჯანელი. დიდი ხანია თქვენთან დარეკვა მინდოდა, მაგრამ ვერ ვახერხებდი. თქვენი თარგმანი ვიყიდე, ყურანი. სიტყვა სიტყვით შევადარე ყველა აზერბაიჯანულ თარგმანს, რუსულ თარგმანებსაც და ქართული ვარიანტი სუ ყველას ჯობია. ის კი არა ზეპირად ვსწავლობო, მითხრა და მერე ჩემი თარგმანიდან რაღაც სურებს ზეპირად მიკითხავდა. არ ვიცი რა მემართება. ახლაც ჩამითვალეთ ტრაბახად, თავმოწონებად, რადაც გინდათ იმათ ჩამითვალეთ, მაგრამ ამაზე დიდი ბედნიერება იშვიათად არსებობს. მთელი დღე მიმყვება ეს სიხარული. პარასკევი, 19 სექტემბერი. დღეს შედარებით მსუბუქი დღე მაქვს. მხოლოდ იზოლდა გრძელიძის თარგმანების წინასიტყვაობას დავასრულებ და შინ დავბრუნდები. შინ ბრუნდები და რაღაც უქეიფოდა ვარ. გრძნობ სიცხე მაღლა მიწევს. ქართულ-რუსული ომის შემდეგ ისეთი დეპრესია დამეწყო, რომ შინიდან გასვლა აღარ მინდა. ღამით ცხელი შოკოლადის რედაქტორის შორენა შავერდაშვილის მესიჯი მომდის. გიორგი, რა შრები, სტატიას როდის გამომიგზავნი? შორენა და მისი ცხელი შოკოლადი ისე მიყვარს, რომ ვერაფრით გავაწმილებ, ამიტომ ვდგები და ვმუშაობ. ჟურნალი 25-ში გამოვა და ეს ნომერი განსაკუთრებით საინტერესო იქნება, ოღონდ ჩემ სტატიაზე ვერაფერს ვიტყვი. 40 გრადუს სიცხეზე სტატია კი არა, ტორტიც ვერ გამოცხვება რიგიანი.